როგორც ხშირად ხდება ხოლმე ბოლო დროს ჩვენ საზოგადოებაში, ხდება რაღაც კანონების განსაკუთრებული ალარმიზაცია, ცდარი ინტერპრეტაცია და მერე ესე იგი ამით ძალიან სერიოზული გართობა. Და ძირითადად ამ გართობის მიზანია, რომ თქვან, რომ საქართველოს პარლამენტი რაღაც ისულელეს აკეთებს და იმის მაგილატურ საქმე გააკეთონ რაღაც. მართალი გითხრათ, ახლა საქართველოს პარლამენტი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა შუაშია ვერ გეტყვით. კანონპროექტი წარმოადგინა მთავრობამ, ჯერჯერობით საქართველოს პარლამენტს არ გამოხილავს და არც თავისი მოსაზრება გამოუთქვამს და ყველათ არიან დარწმუნებული, რომ ტაშის გრიალით შეხვდებიან თუნდაც ამ პარლამენტში, თუნდაც ასეთ კანონპროექტებს, იმიტომ მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ წინა ხელისუფლების მიერ მიღებული ეს კანონი თქვენ არ მოგწონდა და სწორედ ის გამოც არ მოგწონდა, იმის გამო არ მოგვეწონება ალბათ ახალიც. რაც შეეხება იმას, რომ თითქოს რაღაც კოცნა ან მოხურვა და რაღაცა იკრძალება, ეგ რა თქმა უნდა, ახლა შეიძლება ბევრი გამოიწვია, აი არ შეესაბამება სინამდვილეს, არ იკრძალება, მაგრამ ეს არ ცვლის ვითარებას. საერთოდ ამ კანონპროექტში მე რაც არ მომწონს, რაც არც მომწონდა მანამდე, გახლავთ ის, რომ არის ძალიან ასე ვთქვათ, ყიფე განმარტებები საზოგადოებრივად მიუღებელი საქციების შესახებ. ვინაიდან ჩამოწერის უნარი არავის არ აქვს, რა არის საზოგადოებრივად მიუღებელი, მე რა ვიცი ახლა ვისთვის რა იქნება მიუღებელი. ახლა ორმა ბიჭმა ერთმანეთს ხელი რო ჩასჭიდოს, თქვენ საზოგადოება შეიძლება მიუღებელი არის, პოლიციებმა უნდა გადაწყვიტოს ეს თუ არა, არ ვიცი. ინგლისელები გვეუბნებიან, რა არის ბიჭები, რატო ყოცნიან თქვენთან ერთმანეთს ხშირ-ხშირათო, თქვენ ყველა იმერები ხართ თუ არა, სხვები სხვას ამბობენ. ამიტომ როდესაც ასეთი ყიფე განმარტებებია საზოგადოებისთვის მიუღებელი და ან მაგალითად გაშიშვლებავი, რაც ნიშნავს პარიზში მესმის, რომ კერც არ დაგანახლებს არავინ, მაგრამ მუცელი ძალიან ასე ვთქვათ პოპულარული არის მისი გამოჩენა. და როგორ იქნება ახლა საქართველოში გაშიშვლება იქნება თუ არა გოგოს ჭიპი რომ მოუჩანს? გოგოს კი არა, დედაჩემის ქალები დადიან უცხოეთში ჭიპებით და სხვა, არ ვიცი მე. არ მომწონს ამ კანონპროექტის მთავარი მიზანდასახულობა, რომ დაგვიცვას რაღაცნაირად პოლიციამ ზნეობრივი თვალსაჩინო. საერთოდ ზნეობრივი პოლიციის იდეას მითუმეტეს, როდესაც პოლიციაში სხვა ტიპის პრობლემა და მე არ მივესალმები. მაგრამ ჯერჯერობით თითის გაშორა პარლამენტისკენ, რომ აი რა უსაქციელოები არიან და საქმეს აკეთებენ, ცოტა ბადამთისე ადრინდელია ძალიან. ძალიან მაინტერესებს ნაციონალების პოზიცია როგორი იქნება, მათი მიღებული კანონი არის სხვათ შორის, რომელიც ახლა მკაცრდება. პოლიცია ძალიან გააქტიურებულია ბოლო ხანებში კანონის შემოქმედებითი თვალსაზრისით. რაღაც ტიპის ჯარიმებს უარს ამბობენ, ამბობენ, რომ ღერძულა ხარჯს დადაკვეთა და ჯარიმა განახევდება, შეიძლება სიჩქარის გადაჭარბებაზეც შემცირდეს, მაგრამ რაღაც სფეროში მკაცრდება. მაგალითად, ნასვამდგომარეობაში თუ გიპოვეს, მაშინ ისე იგი მართვის მოწმობა სარდლობ ჩამოგართვიან და ასე. ამიტომ არ არის რაღაცა თანმიმდევრულობა ამ საქმეში. ჩემი სწავლით განვიხილავ მე პირდაპირ გეუბნებით, რომ კანონს, რომელიც თუნდაც არასწორად იძლევა ასეთი ინტერპრეტაციის საშუალებას, პირადად მე არ გულშემატკივრობ და არ დაუჭერდი მხარს. დანარჩენი ნახო შემოვიდეს ჯერ რეალურად, ესე იგი მხოლოდ შემოაღწია პარლამენტში, არავის არ გვინახავს ტექსტი, ჯერ ვერ წავიკითხეთ, იმიტომ ჯერ ვერ მოგცეს, კომიტეტებზე არ ყოფილა. და ახლა რაღაცეები რომ იზღუდება, ეს ბუნებრივია, მსოფლიოში არ არის ქვეყანა, რომელიც რამეს არ ზღუდავდეს, მაგრამ ზედმეტობები არაა საჭირო. სხვათა შორის, აი ალკოჰოლის გაყიდვის აკრძალვა რო არის, იმაზე რატომღაც არ არის რეაქცია სათანადო, ეს იქნება უბრალოდ კორუფციის წყარო. ესეც უნდა გითხრათ, რომ არც ერთ კანონი არის მაინდამაინც დიდაჭკვიანული არ ჩანს და არ მუშაობს არსად, მაგრამ ყველა ცივილურ ქვეყანაში მიღებული. მე არ ვიცი ახლა, ესე იგი სად მივა ჩვენი პოლიციელების იმედად ნუ დავტოვებთ ინტერპრეტაციას, კანონის ინტერპრეტაციას, მაშინ მე მომხრე ვიქნები, რომ ჩამოიწეროს აბსოლუტურად ყველაფერი და შევთანხმდეთ იმაზე, რა არის ზნეობა და ესე რა, ვინ გააკეთებს ამას, რომელ პოლიციელს, რომელ მინისტრს, რომელ მოქალაქეს, რომელ პარლამენტის წევრს შეუძლია ზნეობა ჩამოაყალიბოს სიტყვებში.
Patru literatura, am asta era chestia, cu care am scris noi, mod sau cum ești nandiz, era vorba a chestia, am asta, se ia la patru sau ne-am obțut. Am asta, mă rog, ce ne-a dat, s-a zgadat să se frigirgă, ce da, ne. Am dat aseti, hoge o nevoie, ce se te bundovani, ca nu ne mișni, de bară, uita și am făcut și așa, și e greu, am asta, s-a tanatut, e n-a nevoie de aceea.